გადაცემის მეორე ნაწილში ისტორიკოსი და პროფესორი მაია ქვრივიშვილი ჩაგვერთვება. მოგესალმებით და მადლობა რომ იღებთ მონაწილეობას. მოგესალმებით, საღამო მშვიდობის თქვენს და თქვენს მაყურებელს და მადლობას მოგახსენებთ გადაცემაში მოწვევისთვის. პირველ რიგში რაც მინდა გკითხოთ თქვენთვის, ალბათ ცნობილია რომ ჩვენ ორ კვირაზე მეტია ტელეკომპანიის ანგარიშებს ადევს საინკასო და ასე ცდილობს ხელისუფლება რომ გაგვაჩუმოს და ფინანსური ბერკეტით შეგვიზღუდოს მუშაობა. მე მინდა თქვენი შეფასება, რატომ არის ზოგადად მედიის როლი და მით უმეტეს რეგიონული მედიის, განსაკუთრებით იმ რეგიონში, რომელშიც ჩვენ ვიმყოფებით, სადაც რუსული პროპაგანდა და ნარატივი ასე მძლავრად არის და თქვენ თუ ხედავთ საფრთხეს, რომ ეს არის მცდელობა თავისუფალი სიტყვა ჩაახშონ და არ არის მხოლოდ ეს ერთი ტელეკომპანიის პრობლემა ამ შემთხვევაში. ძალიან დროული და საჭირო კითხვა და საკითხია ზოგადად ჩვენი ქვეყნის დღევანდელობაში მედიასთან დამოკიდებულება ხელისუფლების მხრიდან. ის რომ მედიას ეზღუდება ანგარიშები, უყადაღებენ მისი ვთქვათ დამფინანსებელი ორგანიზაციების მხრიდან, რომელმაც ძალიან დიდი და კარგი საქმე გააკეთეს, მაგალითად თქვენი ტელევიზიის შემთხვევაში, რომელიც კონფლიქტის ზონაში, ფაქტიურად კონფლიქტის ზონასთან კი არა, კონფლიქტის ზონაში იმყოფება და მართალი სიტყვის მიტანა საქართველოს მოქალაქეებთან ძალიან მნიშვნელოვანია და თქვენ სწორად შენიშნეთ, რომ იქ სადაც ძალიან ძლიერია რუსული პროპაგანდა, საჭიროა ისმოდეს ქართული სახელმწიფოს ხმა, რომელსაც თქვენ წარმოადგენდით ძალიან დიდი ხნის განმავლობაში და ძალიან კარგად. ზოგადად მედიის მიმართ განხორციელებული ნებისმიერი რეპრესია, ეს არის სახელმწიფოს მხრიდან გადადგმული ნაბიჯი დაამყაროს დიქტატურა ქვეყანაში, იმიტომ რომ თავისუფალი მედია ყოველ დემოკრატიულ ქვეყანაში წარმოადგენს იმ ხელისუფლებას, რომელიც მმართველ ორგანოებს, აღმასრულებელს, საკანონმდებლოს, სასამართლოს მათ შორის არ აძლევს იმის საშუალებას, რომ კანონიდან გადაცდეს, სახელმწიფო ინტერესებიდან გადაცდეს და ასე შემდეგ. ის რაც დღეს ჩვენს ქვეყანაში ხდება, ხომ, ეს რაღაც კანონი აგენტების შესახებ, რომელიც ვითომ და ემსახურება თანხების გაკონტროლებას, ვიღაცა გარკვეული ომის პარტიების თუ დიფთეისტების რაღაცა ასე ვთქვათ, ზღაპრულ პერსონაჟებს, რეალურად მიმართულია იქითკენ, რომ რაც შეიძლება დაავიწროვოს რკალი ხელისუფლებამ თავისუფალი სიტყვის. და თავისუფალ სიტყვას პირველ რიგში წარმოადგენს მედია საშუალებები, ეს იქნება პრესა, ტელევიზია, რადიო, არა აქვს მასმედია, მათ შორის ინტერნეტ მაუწყებლობაც. და რა თქმა უნდა, ეს არის საგანგაშო, იმიტომ რომ იარსებებს მხოლოდ და მხოლოდ პროპაგანდისტული სამთავრობო ტელევიზიები და რეალურად ის რაც ხდება თქვენს კოლეგა არხებზე, სამარცხვინო, მე ვიტყოდი, რაღაცა ვრემიას და საბჭოთა პერიოდის საინფორმაციო გადაცემები და ესეთი სამხიარულო გადაცემები, თითქოს ქვეყანა აწყობილი გვაქვს და არსად არაფერი პრობლემა არ გვაქვს. ყველაფერს რო გავანებოთ სოციალურსაც კი, რომელიც უკიდურესად მძიმეა ჩვენს ქვეყანაში, ჩვენ გვაქვს ცოცავი ოკუპაცია, რომელიც აგერ თქვენგან სადღაც 100 კილომეტრშია, მე მგონი, მეტი არა. და რა თქმა უნდა, ეს ძალიან საგანგაშოა ჩემთვის პირადად, როგორც რიგითი ქართველისთვის მოქალაქისთვის, რომელსაც არ მიუწვდება ხელი და ასე ვთქვათ, თვალი და ყური ყველაფერზე, რომ ყველგან წავიდეს, ყველგან ნახოს. ამიტომ არსებობს თავისუფალი მედია, რომ გააშუქოს ის პრობლემები, ის საკითხები, რაც ქვეყანაში დგას, რეალურ პრობლემას რაც წარმოადგენს. ამიტომ მე ვფიქრობ, ეს ძალიან ცუდის ნიშანია და საბოლოო ჯამში ჩვენ მივიღებთ მხოლოდ და დაგვრჩება, ასე ვთქვათ, მხოლოდ და მხოლოდ პროპაგანდისტული არხები სამწუხაროდ, თუ ძალიან ისევ გააგრძელებენ საქართველოს მოქალაქეები პასიურობას და დაანებებენ ხელისუფლებას, რომელიც საბოლოო ჯამში, როგორც არა მხოლოდ აქამდე კოლაბორაციონისტი იყო, არამედ ახლა როგორც დიქტატორული რეჟიმი ისე ფორმდება. დიახ, და კიდევ ერთი მნიშვნელოვანი საკითხი, თქვენ ალბათ ნახეთ განცხადებები უვიზო მიმოსვლის შესაძლო შეჩერებასთან დაკავშირებით, თქვენთვის რამდენად რეალური არის ეს საფრთხე თქვენი აზრით და რას ნიშნავს ზოგადად უვიზო მიმოსვლის შეჩერება ქართველი ხალხისთვის, მაშინ როდესაც უამრავი ადამიანი მიდის სამკურნალოდ, მაშინ როდესაც ემიგრანტებს ერთმანეთთან ნათესავების ნახვა ასე მარტივად შეუძლიათ და აღარ ჩამოუთვლენ. ძალიან ბევრ პრობლემას შექმნის, ძალიან ბევრს. პირველ რიგში ჩვენ მოვხდებითცივილიზებულ სამყაროსთან იზოლაციაში. თუ გადავხედავთ იმას, რომ ჩვენმა. ქართულმა ოცნებამ, ქართული ოცნების ხელისუფლებამ ვისთან გააუქმა უვიზო რეჟიმი, რომელ ქვეყნებთან, ხო? თუ ამას გადავხედავთ, სტატისტიკას შევხედავთ იმიგრაციული პროცესების, რაც ჩვენთან ხორციელდება, რა თქმა უნდა, ძალიან საგანგაშოა. საბოლოო ჯამში დავრჩებით იმ რუსულ ორბიტაზე, რომელიც ჩვენთვის სიკვდილის ტოლფასია. გარდა იმისა, რომ ვთქვათ, შეიზღუდება მიმოსვლა, ეს ხელს შეუშლის და უკვე არის ამის საგანგაშო ნიშნები სასწავლო პროგრამებთან დაკავშირებით, დაფინანსებასთან დაკავშირებით, ასევე სამედიცინო მომსახურებასთან დაკავშირებით, რომლითაც ძალიან ბევრი ადამიანი გადარჩა ზუსტად ამ ვიზა ლიბერალიზაციის შემდგომ. რა თქმა უნდა, ეს ბევრ პრობლემას შექმნის. პირველ რიგში ჩვენ ნელ-ნელა აღმოვჩნდებით იმ იზოლაციაში, რომელშიც გავატარეთ 70 წელი საბჭოთა პერიოდის და ცოტა შემდგომი პერიოდიც. რა თქმა უნდა, ჩვენ მოვწყდებით იმ ჩვენს ცივილიზაციას, რასაც ქრისტიანული ცივილიზაცია ქვია, დასავლური ცივილიზაცია და საბოლოო ჯამში რაღაცა ერთპოლუსიანი მართლობა იქნება, ერთპოლუსიანი ხედვა იქნება, ერთპოლუსიანი ინფორმაცია იქნება და რა თქმა უნდა, საფრთხეები და რეალობა ამ საფრთხეების რაც არის, იმიტომ რომ ის რაც ევროსაბჭომ, ევროკავშირმა განაცხადა, საკმაოდ საგანგაშოა, იმიტომ რომ დღეს მე ვუსმინე ბატონი პრემიერის ბრიფინგს, სადაც ის რაღაცა გაურკვევლად ჯორდანო ბრუნოზე და ასე შემდეგ საუბრობდა. ნუ ცოტა არასერიოზულად მეჩვენება ეს, ნუ არარელევანტური შედარებები და მერე წინ წამოწევა კიდე იმ რაღაცა ბადაღებული თემის კაცების გათხოვების ღმერთო ჩემო, არსად არ წერია ევროსაბჭოს რეზოლუციაში და მოთხოვნებში მსგავსი რამ და არავინ არ უპირებს ამ კაცები მინდა დავამშვიდო, რომ ეს საფრთხე ნამდვილად არ ემუქრებათ, თუ მათი სურვილი არ იქნება. და ის რომ თურმე თუ ჩვენ აი ამ მოთხოვნებს არ შევასრულებთ, იქ პოლიტპატიმრებს ეხებათ, იგივე პრესას ეხება, პრესის თავისუფლებას და ასე შემდეგ. ნუ სამწუხაროდ კარგად მანიპულირებენ ზოგიერთ გარკვეულ მასაზე აი ამ საკითხებით და სამწუხაროდ რა თქმა უნდა არსებობს ამიტომ არის მნიშვნელოვანი ხო მედიის როლიც, რომ სწორი ინფორმაცია. რა თქმა უნდა, თქვენი როლი, თავისუფალი მედიის როლი ძალიან მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ მიუხედავად იმისა, რომ ძალიან დიდ სირთულეებს აწყდებთ იგივე მოსახლეობის მხრიდან, იგივე ვიღაც აგით პროპაგანდისტებისგან, ხელისუფლების, სამთავრობო, ხო, მაინც ძალიან მნიშვნელოვანი საქმე გაკისრიათ და დიდი როლი გაქვთ შესრულებული ამ საქმეში, რომ გაარღვიოთ ეს ინფორმაციული ვაკუუმი, ეს რუსული პროპაგანდა ის რაც ხდება, რაზეც ხდება აპელირება, ეს სუფთა რუსული ნარატივია. როდესაც ამბობენ თუნდაც ომით, თუნდაც ეხლა თქვენ რაც ახსენეთ, ხო, რაც პრემიერმა გააჟღერა ამ შემთხვევაში, აი რა იტყოდით თქვენ ამის საპირისპიროდ და საპირწონედ, ასე ვთქვათ. საპირისპირო ის, რომ მსგავსი ევრორეზოლუციაში არაფერი არ წერია, წეღანაც ვახსენე, ხო, ის ეხება პოლიტპატიმრებს, სინდისის პატიმრებს, იმიტომ რომ ქართულმა საზოგადოებამ თავისი პასიურობით დაუშვა ბევრი შეცდომა. საბოლოო ჯამში თუ ვინც ციხეში არა ვართ, რეალურად ციხეში ვართ, იმიტომ რომ ეს ქვეყანა ნელ-ნელა თვითონ ციხე ხდება. ვირტუალურიც და თუ გინდათ წარმოსახვითი, იმიტომ რომ როდესაც ქვეყანაში ცხოვრობ, სადაც თავისუფლად მოქმედების და აზროვნების საშუალებაა შეზღუდული, იქ ძალიან რთულია ისაუბრო თავისუფლებაზე და ქვეყანას ჰყავს პოლიტპატიმრები. არა აქვს ამას მნიშვნელობა, მე კიდევ ერთხელ მივმართავ საზოგადოებას, ჩვენ ვინმე მოგვწონს თუ არ მოგვწონს. ეს იქნება პოლიტიკოსი თუ არა პოლიტიკოსი, ის მოქალაქე, რომელიც პოლიტიკური ნიშნით არის დაპატიმრებული და რაღაც გაურკვეველი ბრალდებით, ხო, ის იქნება გვირგვინები, ეგრეთ წოდებული ვენოკები თუ კოსტუმები თუ რაღაცა გაურკვეველი დიფსთეითები და დაუსაბუთებელი ბრალდებები, ხო, იგივე დემონსტრანტების წინააღმდეგ, ახალგაზრდების წინააღმდეგ, რომლებმაც უნდა ააშენონ ეს ქვეყანა სხვათა შორის, რომელთაც ეკუთვნით ეს ქვეყანა, ხო, არა მხოლოდ ჩვენ რაღაც გარკვეულ ძალიან ძველებს და საშუალოებს და ასე შემდეგ, ხო, ყველასია ეს ქვეყანა საქართველოს მოქალაქეების. ამიტომ ამის მოთხოვნაა გაჟღერებული და არა ის, რომ რაღაცა და რომ არანაირი ნიშნით არ უნდა იზღუდებოდეს ადამიანის უფლება და ყველას უნდა ქონდეს შესაძლებლობა თავისუფლად აზროვნების, სიტყვის თავისუფლება. ყველაზე მნიშვნელოვანი რაც მიღწევა იყო ეს საბჭოთა პერიოდის, ანუ პერესტროიკის, ეს იყო სიტყვის თავისუფლება. ის რაც 20-იან წლებში შეიზღუდა პერესტროიკის მერე, ჩვენ ეს ბედნიერება გვქონდა, რომ თავისუფალი სინდისის სიტყვის და სინდისის თავისუფლება და ეხლა თუ ამას შეზღუდავენ, ადამიანი რა არის ეხლა მეტი? ხო, ამიტომ მე თავისუფალი მედია ძალიან მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ ჩვენ კომუნიკაციების სამყაროში ვცხოვრობთ და. სატელევიზიო სივრცეს ჩახშობენ, მერე მიადგებიან ინტერნეტ სივრცეს. ნუ ექნება ვინმეს ილუზია, რომ იქ კლავიატურის ლომებად დარჩებიან და ასე შემდეგ. ხო, ან მას არ შეეხება. დიქტატურა ეხება ყველას, შეზღუდვები აი ეს უნდა მეთქვა, საზოგადოებრივი პროტესტი რამდენად მნიშვნელოვანი არის ამ შემთხვევაში. სამწუხაროდ არიან ადამიანები, რომლებიც ფიქრობენ, რომ ეს მათ არ ეხებათ და მხოლოდ არის კონკრეტული ადამიანების პრობლემა ის, რაც ხდება დღეს ქვეყანაში, ხო აღარ ჩამოვთვლი ხა კანონებს და არაერთ შემზღუდავ კანონს, რომელიც ბოლო დროს ერთი მეორის მიყოლებით მიიღეს. რატომ ეხება ყველას? სიურპრიზები გვაქვს კანონების, შეზღუდვების, აკრძალვების. ხო, გასაგებია, რომ ჩვენ არ მოგვწონს ხმაურიანი ტრანსპორტი, მაგრამ ამ ტრანსპორტს სხვანაირად უნდა შეუზღუდო და აუკრძალო და ასე შემდეგ და არა ისე ჩემი რაღაცა სურვილის და გადაწყვეტილების მიხედვით და კიდევ უამრავი რამ არის. იგივე, თქვათ, ვიღაცის მიმართ გამოთქმული კრიტიკა, ხო? იმიტომ არსებობს მთავრობა, რომ გავაკრიტიკოთ. ყველაფერი რატო უნდა მომწონო? მთავრობა რომ მოგწონს, ესე იგი ძალიან ცუდადაა შენი საქმე, ჯანმრთელობის მხრივ, ფსიქიკური. იმიტომ რომ არ შეიძლება მთავრობა მოგწონდეს ნორმალურად თავისუფლად მოაზროვნე ადამიანს. კითხვები უნდა გქონდეს, პრეტენზიები უნდა გქონდეს. ეს არის ძალიან ნორმალური, რომ მისთვისაც კარგია, რომ ისიც განვითარდეს. ნახეთ ეხლა წეღან თქვენ რაც ახსენეთ, იმიტომ რომ ის რაც აი მე ეს არ მეხება და აპოლიტიკური ვარ. ეს არის ძალიან ეს ყურით მოთრეული რაღაცა ფრაზებიც არა, რაღაცა მიდგომა თავის გამართლების, მე ვიტყოდი სილაჩრის, მეტი არაფერი, იმიტომ რომ არ შეიძლება ვცხოვრობდე ქვეყანაში, რომელსაც ამდენი პრობლემა აქვს. ქვეყანას ოკუპირებული ტერიტორიები აქვს, მცოცავი ოკუპაცია აქვს, ძალიან მძიმე პოლიტიკური, სოციალური, ეკონომიკური, კულტურული იდენტობის პრობლემა აქვს და ამ დროს შენ ამბობ, რომ ეს მე არ მეხება, ყველას გვეხება, აბსოლუტურად ყველას, ვინც საქართველოში ცხოვრობთ, ვინც საქართველოს მოქალაქეა. აი ეს პროპაგანდა ზუსტადაც რომ შექმნეს რაღაცა მითები უხილავი მტერი, ხო, რომ აი ნაცები გინდათ, აი სისხლიან, ნუ ღმერთო ჩემო, მას მერე რამდენი წელი გავიდა, ისინი აღარ არიან, იმიტომ რომ არ ვარგოდნენ, ხო, მაგრამ მათაც ჰქონდათ ის, რაც კარგი რაღაც გააკეთეს, ის უნდა გაგრძელებულიყო და უკეთესი გაეკეთებინათ. ეს უკეთესი არ გაუკეთებიათ, თუ უარესი არ გააკეთეს, ამიტომ ეს პროპაგანდა მუშაობს, იმიტომ რომ ეს ჩვენ არ გვეხება, ის ვიღაცა პოლიტიკური ჯგუფები არიან, რომლებიც ვთქვათ აპროტესტებენ, მაგრამ რეალურად ისინი არანაირ პოლიტიკურ ჯგუფებს არ წარმოადგენს. ჩვენ ვართ საქართველოს მოქალაქეები, რომელსაც გვინდა თავისუფალ ქვეყანაში ცხოვრება, კანონიერ ქვეყანაში. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი. დიქტატურა არ უნდა იყოს ერთი რომელიმე პოლიტიკური ჯგუფის, ან თუნდაც ერთი ოჯახის, არ აქვს მნიშვნელობა პერსონის, ქვეყანაში უნდა იყოს კანონის დიქტატურა. ისევე როგორც არის დემოკრატიულ ქვეყნებში კანონის დიქტატურა, კანონის უზენაესობა, კანონი ყველასთვის თანაბარია და ასე უნდა იყოს კეთილდღეობაც და ასევე კანონის წინაშე ყველა თანაბრად უნდა წარსდგეს თუ კი დავაშავებთ და ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი. ეს უნდა გაიაზროს საქართველოს ყველა მოქალაქემ, იმიტომ რომ მე არ მეხება არ არსებობს. ჩვენ ყველას გვეხება. დიახ, პოლიტიკური გარემოც რომ შევაფასოთ დასასრულს, ჩვენ გვაქვს მოახლოებული არჩევნები, ასე ვიტყოდი, არჩევნები თვითმმართველობის და როგორია დღეს პოლიტიკური გარემო და მათი დამოკიდებულება აი ამ არჩევნების მიმართ, ეგრეთ წოდებული არჩევნები ალბათ ასე უნდა ვთქვათ. ხო, მე საერთოდ საპარლამენტო მე რომ პოლიტიკოსი ყოფილიყავი და ჩემი პარტია და ასე შემდეგ მქონოდა, ნამდვილად არ მივიღებდი არც იმ საპარლამენტო არჩევნებში, იმიტომ რომ თავიდანვე განწირული იყო და იმის ილუზია, რომ ვთქვათ, ელექტრონულად ჩატარდებოდა თუ ასე შემდეგ არ გაყალბდებოდა, ცოტა არასწორი მგონია ეს მიდგომა, შეცდომა იყო მათი მხრიდან, იმიტომ რომ ივანიშვილის თამაში ყველას ნიშნავდა. ეხლაც არჩევნებში მონაწილეობაც იგივეა. ეს არის მათთვის ლეგიტიმაციის მინიჭება და მე მგონი არ იმსახურებენ ისინი, იმიტომ რომ საქართველო ხდება მათი წყალობით რუსეთის გუბერნიის რაღაცა უკანა ეზო, ჩახსნილია კავკასიური, ასე ვთქვათ, მთელი პოლიტიკური თამაშიდან, იქ სომხეთ-აზერბაიჯანის დათბობა, თურქეთის გაძლიერება კავკასიაში, იქ რაღაცა ზანგეზურის კორიდორზე საუბარი, ანუ ჩვენ სადღაც აღმოჩნდებით ჩრდილში და ეს ჩრდილი არის რუსეთი, ნუ რუსეთის დასაყრდენი და პლაცდარმი დარჩება საქართველო ძლივს გამოვძვერით რაღაცა ბრძოლით, ხო, ეს არ არის მარტო ჩვენი ბრძოლა, არც ერთი იგივე ვიზა ლიბერალიზაცია. არც ქართული ოცნების დამსახურება, არც ნაციონალური მოძრაობის, არც შევარდნაძის მის დროს დაიწყო, ხო, ეს არის ქართული ხალხის დამსახურება, მისი მოთმინების, შრომის, რაღაცა, რაც ჩვენ გადავიტანეთ, ხო? რა თქმა უნდა და იმ პოლიტიკური ჯგუფების, რომელმაც დაიწყო, რომელმაც გააგრძელა. და ძალიან სწორი იყო რომ გააგრძელა, მაგრამ ეხლა უკან ვიხევთ რაღაცა გაუგებარი რაღაცა ძალიან ინფანტილური, აი ავადმყოფურად ინფანტილურია ეს დამოკიდებულება. აი რაღაც არასწორი შედარება, ესეც პროპაგანდის ნაწილია, რომ აი თუ ჩვენ ამ მოთხოვნებს შევასრულებთ, ჩვენ სახელმწიფო არ ვიქნებთ. ეს ბლეფია, ტყუილია, ატყუილებენ ხალხს, იმიტომ რომ არანაირი სახელმწიფოებრიობის წინააღმდეგ მიმართული არ არის არც ერთი მოთხოვნა. ეს არის ტყუილი. პირიქით, რაც მეტად იქნება გახსნილი, რაც მეტად იქნება დემოკრატიული, რაც მეტად თავისუფალი იქნება მასმედია ქვეყანაში, მით უფრო მეტი შანსია, რომ მეტი კათარზისი განვიცადოთ და საერთოდ კათარზისი გვეღირსოს საზოგადოებას. ეს ძალიან მნიშვნელოვანია. ღირებულებათა კრიზისი გვაქვს, იდენტობის კრიზისი გვაქვს, აი ამდენი რუსული პროპაგანდის, ხო, ეს რაღაცა ჰიბრიდული ომი, რომელიც ჩვენ ვერ დავძლიეთ სამწუხაროდ. პირიქით, ხელისუფლებაც ემხმარება მათ აი ამ ყველაფერში. რაც შეეხება იგივეს გავიმეორებ არჩევნებთან დაკავშირებით, კატეგორიული წინააღმდეგი ვარ ამ არჩევნებში მონაწილეობის და ყველა პოლიტიკურ სუბიექტს, ვინც აპროტესტებს და არ იღებს მონაწილეობას, მივესალმები, მე მომწონს თუ არა მისი წინა ცხოვრება, ასე რომ ვთქვა. მადლობა, მაია ქვრივიშვილი საუბრობდა თრიალეთის ეთერში. დღევანდელი გადაცემა ამით დასრულებულია. ნახვამდის. მადლობა თქვენ, ნახვამდის.